ნი ადამ არშანია და ამით კითხვები დავასრულე. მადლობთ, მე კითხვა იმდენად არ მაქვს, რამდენად ჩემი აზრი მინდა დავაფიქსირო. აქ ჩვენ უფრო დიდი პრობლემა გვაქვს, ვიდრე ზედაპირზე ხედავთ ალბათ და მეთანხმებით კოლეგებო. თვითმმართველობა საქართველოში იმის მერე რაც საბჭოთა კავშირი დაინგრა, არც ყოფილა არასოდეს ნამდვილი თვითმმართველობა. არც მისწრაფება იყო არც ერთი ხელისუფლების დროს რო ყოფილიყო ნამდვილი თვითმმართველობა და ამაზე გააზრებული და თანამედროვე ფიქრი და ნორმატიული ბაზის შედგენა და არც ახლა არის. იცით რატომ? ეს პირველ რიგში ფსოფხედველობითი პრობლემაა ჩვენი. თბილისის როგორც პოლიტიკურ ცენტრს, თბილისის პოლიტიკურ ცენტრს უფრო უნდა დაინტერესებს რეგიონების უფროსობა, კამანდრობა, ნაჩალნიკობა, ასე ვიტყვი მე, უბრალო სიტყვებით. და არა მართვა რეგიონებს უნდა მართვა, მართვალი ყველაზე რთული, ყველაზე მძიმე რამ. ალბათ დამეთანხმები თამაშიც. აი ეს არ არის, აი ეს სურვილი არ არის. ეს დიდი საკითხია, კომპლექსური საკითხია, ეგ რეგიონული პოლიტიკური ლიდერები პრობლემა, საკადრო პრობლემა, ადგილებზე კი არ უნდა გვყავდეს ჩვენ ყველას ეს არეხება ცხადია, რაღაცა მორჩილი ხალხი, ამა თუ იმ პოლიტიკური ჯგუფის მორჩილი ხალხი, არამედ რასაც ქვია ადგილობრივი რეგიონალური ლიდერი. აი ამაშიც არის პრობლემები. აქედან გამომდინარე, არავითარი აზრი არ აქვს სერიოზულ კამათს ამ თემაზე ახლა. მე ერთადერთი რამ მაინტერესებს, პატივცემულო მოხსენებელო ბატონო კახა, კიდევ ერთხელ ამ ტრიბუნიდან დაადასტურე და ჩვენს მოსახლეობას გააგებინეთ, რომ სტატუსის, ქალაქის სტატუსი უნარჩუნდება ამ შვიდივე ქალაქს. ქალაქ ზუგდიდს. მადლობთ. ბატონ კახაბერ, შეგიძლიათ უპასუხოთ დეპუტატების კითხვებს და შემდეგ დეპუტატებს ექნება დაზუსტებისათვის ასევე დრო გამოყოფილი. Хоть